ამირა! დადი! შენი იწოდებული წყალიც არ უნდა შენ კახბა! არ მინდა კახბა! შენი მოწოდებული წყალი! რა არის? ამირა, წამო ჩემთან სახლში. რეპრესიებზე ორი დღეა. ხედავ რა ამბავია, ხედავ? 37 წელია კრუპსკაიები მოვიდა ხელისუფლებაში. ორი დღეა ვერც მთავრობას გავაგონებ, ერთსაც ვერავის ვერ გავაგონებ, მირეკავენ სახლში. ბრბოს შემოტეხვას ლამობდა კარების მთელი ამბები და მაგენი კახპები მაგენი იმასებოდნენ. მაგას უყურე, ვინც წამო გავიდა კი მინდა გადავაგდე. ხელფასი არ მიგვიღია ორი დღეა. და ამპალი სააკაშვილი გაეთრიოს აქედან! ინტელიგენციის მტერი ეს. ეს დამპალი ესა რა ქნა გაძარცვა აჭარა. გაძარცვა აჭარა და ბრბო მომისია. ბრბო მომისია მწერალთა კავშირში ის უნიჭო იგი რო არიან ისინი იმას მისევს. უნიჭო ხალხს. უნიჭო ხალხს. დღეს შუჟუნა ხაჯიშვილი ნაციონალისტი და აქ არიან კიდე ესენი რა ქვია. მე არ წავსულვარ. მე არაფერი არ მithქვი, არ მithქვია. თავისუფალი აზრი კი არა, მე ჩემს როგორ შეიძლება თავისუფალი მე ჩემს კაბინეტში ვიჯექი, მე ჩემს კაბინეტში ვიჯექი. მე გადამთელავს ეს ბრბო, გადამთელავს საქართველოს მწერლობას მოუწოდებ ყველას, ვისაც ჩემი ლექსი წაუკითხავს. ეს რა ხალხი მოვიდა? ეს რა ხალხი მოვიდა? მე ხომ მწერდი ქართველო ქართველს უმოკლავ მეთქი. ეს რა არის? ეს რა საშინელებაა? ამირან, წამოდი ჩემთან წამოდი.